δυνάμων στη Τβιλίση, τη Σιτιβίτσο 24 Γκατού, θα βαϊβάλει κούπα κούπκαμ ευρωπαϊκής τρανς. Представляющα στο Тбилиси Тбилиси, ликует столица Грузии, ликует вся наша страна. გამარჯვების გოლი და ქართული ფეხბურთის ისტორიის ყველაზე დიდი წარმატება. რა ხდებოდა თბილისში 31 წლის წინ და რატომ ვერ და არ გაგრძელდა დუსელდორფში დაწყებული ისტორია? ქართული ფეხბურთის თამაშგარე, ფნელები, ფეხბურთელები, ისტორიები და უშედეგოდ დახარჯული მილიონები. აქვს თუ არა მომავალი ქართულ ფეხბურთს? Специальный репортаж. Динамос Бурти да Мойдани.